გამარჯობა მეგობრებო, მე ლევანი ვარ. დღეს ჩვენ ვიყოფებით თბილისი გარდენში მეორე სერიას გადავიღებთ. ეხლა იმ ულამაზეს გაზონზე ვარ გადმოსული და წინაზე ვახსენეთ, რომ 21000 კვადრატზეა გამწვანება მთლიანად. დაახლოებით $1,000,000-ზე მეტია დახარჯული და ყოველ დღე და ყოველ წუთას უვლიან. ეხლა უბრალოდ რაღაცა 10 წუთი ჩაგვივარდა, როცა არ მუშაობდნენ მებაღეები და შემოვედით გადასაღებად. რაც შეეხება თვითონ ბენეფიტებს, თუ რას მიიღებს ადამიანი, ვინც აქ თავის უძრავ ქონება შეიძენს ან დაიქირავებს, ამას რა თქმა უნდა ერთად ნახავთ. აქვე შეგახსენებთ, რომ ჩვენი არხის გენერალური სპონსორია ჯაუკენი, სარემონტო მასალების ყველაზე დიდი შოურუმის მფლობელი საქართველოში. ახლა ჩამოისხით ქართული ბრენდი მეამა და ყავით ხელში, გავაგზავნოთ ყველაფრის ახსნა. წავედით. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრს გაინტერესებთ, შიგნით რა ხდება აი ამ ტერიტორიაზე. რა თქმა უნდა, გარედან ყველა შემჩნეული გექნებათ ეს ორი უდიდესი ცათამბჯენი, მაგრამ არ მგონია, რომ ბევრს ქონოდათ იმის საშუალება, რომ შიგნით შემოსულიყავით. რა თქმა უნდა, ეს არის განპირობებული იმით, რომ დაცვით დაწყებული მთლიანად ვიდეო კამერებით კონტროლდება და უცხო ადამიანის შემოსვლა პრაქტიკულად შეუძლებელია, თუ ვინმესთან სტუმრად არ მოდიხართ. ჩვენ ახლა ვართ 100-იანის ქუჩაზე, 100-იანის ქუჩიდან არის შემოსასვლელი, ორი შლაგბაუმია, რა თქმა უნდა, კომფორტისთვის, ერთი შემოსვლელი და ერთი გამსვლელი და საერთოდ საცობი რო არ იქმნება და ძირითადად თბილისის და მით უმეტეს საბურთალოს პრობლემა ეგ არის, რომ ბინამდე შეიძლება 1 საათი მიდიოდე და კიდე 1 საათი გიწევდეს მერე შიგნით შესვლა. ეს დისკომფორტი, რა თქმა უნდა, გამორიცხულია. იმის გათვალისწინებით, რომ კოლოსალურ თანხას იხდი, რა თქმა უნდა, ესეც შედარებითია ყველაფერი, ამ ყველაფერს მოყვება საპარკინგე ზოლი შემოსასვლელშივე, აი ეს საპარკინგე სივრცე, რომელიც არის, რა თქმა უნდა, განკუთვნილი სტუმრებისთვის. რო ვთქვა, რომ შეეფერება თქო, ერთი შეხედვით ესე არ არის, თუმცა აქვე იმასაც დავამატებ, რომ ორი პარკინგია ერთ ბინაზე გათვლილი და აქედან გამომდინარე, მხოლოდ და მხოლოდ სტუმრებისთვის არის ეს პარკინგი დატოვებული და სტუმრებს შეუძლიათ ამ პარკინგით ისარგებლონ. ეს კიდევ ერთი კომფორტია ჩემი აზრით და ჩემი თვალსაზრისით, რომ შიგნით უცხო ადამიანს არ უწევს მანქანით მოძრაობა, კორპუსთანაც მანქანის გასაჩერებელი სივრცე არ არის და არ გვხვდება. წეგან ვახსენეთ, რომ მთლიანად არის თავიდან ბოლომდე კამერებით აღჭურვილი. რაც შეეხება გამწვანებას, ვახსენეთ, რომ $1,000,000-ზე მეტია დახარჯული და რეალურად იგრძნობა, როგორც კი შემოდიხარ თითქოს სადღაც მოწყვეტილ ადგილას ტყის მასივში უნდა შეხვიდე. აქვე მე რაც მახსოვს, ჩემ მახსოვრობას მოვიშველებ და ვიტყვი, რომ აი ეს ძველი ხეები, რა თქმა უნდა, აქ იყო და ჩემ ბავშვობაშიც მახსოვს, რომ დარგული იყო და რა თქმა უნდა, ეხლა დღეს და გუშინ და 5 წლის წინ ამ ყველაფერს ვერ გააკეთებდნენ, თუმცა დანარჩენი 90% არის თვითონ ამ კომპანიის დარგული. რა თქმა უნდა, ამას ინტენსიურად უვლიან. წეგან ვახსენეთ კიდევაც, რომ აი 10 წუთიანი ფანჯარა გქონდა და შევედით და გადავიღეთ. რა თქმა უნდა, ამით სარგებლობად შეგიძლიათ გადახვიდეთ ბავშვებთან ერთად. ამ კომფორტს რა თქმა უნდა შეიქმნით და შეიგრძნობთ უკვე, როცა გამოდიხარ და სიმშვიდეში გიწევს თქვა ბავშვებთან ერთად თამაში, ბურთის გაგორება, წიგნის წაკითხვა, ესეთი კომფორტი ერთადერთი რაც ასოციაციას მიჩენს და რასთანაც შეიძლება შევადარო, ეს არის ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი კახეთში. ზუსტად ესეთი მწვანე გაზონია, იქაც ესეთი სილამაზეა და იქაც ძალიან სიმშვიდეა. ერთი განსხვავება ამ ყველაფერში ის არის, რომ ჩვენ ახლა ვართ საბურთალოს ცენტრში, დელისთან ახლოს, 100-იანის და ვაჟა-ფშაველას კუთხეში, 5 ჰექტარზე გაშლილ აი ამ კომპლექსში და აი ამ ყველაფრის შეგრძნება შეგიძლია. ამას აქვს ჩემი აზრით უდიდესი პლუსი, კვადრატული ზღირებულება წინაზეც ვახსენეთ, რომ დაახლოებით $3,000 ფარგლებში მერყეობს, მაგრამ შევეხოთ ერთი სიტყვით ამ საკითხს, დღეს ისეთი სიტუაცია უძრავის ქონების ბაზარზე და ისე არის ყველაფერი გაძვირებული და გაფრენილი ფასები, რომ $3,000 მე მგონი, რომ ადამიანს არ უნდა უყვირდეს, მით უმეტეს აი ამდენი ბენეფიტი და აი ამ ხელა კომპლექსი რო გაქვს და ადამიანები გემსახურებიან იმ კუთხით, რომ გამწვანება გაქვს, აუზი გემსახურებათ, კონფერენც დარბაზი გემსახურებათ, პლუს ამას მესამე სართულზე გაქვთ უდიდესი ტერასა, აი აქვე, სადაც შეგიძლიათ წვეულებების მოწყობა.
ამას დამატებული სივრცეები, სადაც დამატებით შეგიძლიათ თქვა შეინახოთ, კოდის მეშვეობით მე გამოიყენოთ ეს ყველაფერი. სატრენაჟორო დარბაზია 65 კვადრატი, ასევე ოლიმპიური ზომის აუზია, რომელიცაც რა თქმა უნდა დაგათვალიერებინებ და გაჩვენებ, თუმცა აქვე ვიტყვი რომ ცოტა ეჭვმეპარება, იმიტომ რომ 1000 კვადრატზეა ეს მთლიანი ოლიმპიური სივრცე გაშლილი და ოლიმპიური სივრცე და ოლიმპიური აუზის კვადრატულობა თუ სწორად მახსოვს, სიგრძე სიგანი არის 50-25-ზე და ცოტა რაღაცა მე მგონი აცდენა აქვთ. ანუ დაახლოებით 1250 კვადრატი გამოდის, მაგრამ არავინ არ მიედავებით დარწმუნებული ვარ, როცა ნახავთ ამ აუზის სიგრძეს და სიგანეს, მეტი არ დაგჭირდებათ, მით უმეტეს თუ ჩვეულებრივი მოკვდავი ხართ და მაინც და მაინც ფელპსის ნათესავი ან გარებიძაშვილი არ ხართ, რომელსაც უამრავი ოლიმპიური მედალი აქვს აღებული. რაც შეეხება თვითონ აი ამ ზონას, აი ამ ალეას, ძალიან მშვიდი გარემოა, ჰაერი იგრძნობა. შენ რაღაცას მეუნეოდი, ხო? წეგან ვაჟაფშაველაზეო. კი, ეს მთლიანი სიმწვანე რომ თელს ვაჟაზე გადაანაწილო, ალბათ უკეთესი ჰაერი ექნება საბურთალოზე. თელ საბურთალოზე უკეთესი ჰაერი იქნება. კი, დაგეთახმები მაგაში და წარმოიდგინე მართლა რომ აი ეს სიმწვანე რო აიღოს სახელმწიფომ და თქვას ესეთი პოლიტიკა, რომ ესეთი სიმწვანე უნდა იყოს ქალაქში. ამაზე დიდი კომფორტი და ამაზე დიდი ჟარგონი რო ვიხმაროთ, кайფი და სიამოვნება არ მგონია რომ თბილისელებს და საერთოდ ადამიანებს კონდეთ, იმიტომ რომ ბუნებასთან სიახლოვე, რა თქმა უნდა, ფესვებში გვაქვს. ეხლა რაც შეეხება აი ამ ადგილს, ამ ადგილას არის ამფითეატრი, სადაც შეგიძლიათ პატარა თქვენთვის საინტერესო რაღაცების მოწყობა. პატარ-პატარა თეატრის დადგმა, შეიძლება მეგობრები დაპატიჟოთ, შეიძლება ოჯახის წევრები დაპატიჟოთ, როგორც ხდებოდა ჩვენ ბავშვობაში. თითქმის იგივე არის აქ ყველაფერი, უბრალოდ ბევრად უფრო მეტი და ბევრად უფრო მაღალი კომფორტია. ნუ რა თქმა უნდა, შესაბამისი თანხის გადახდაც გიწევთ. ეხლა ეს ყველაფერი არის პროპორციული. ვიღაცას აქვს შესაძლებლობა, ვიღაცას არ აქვს. ჩვენ ეხლა აქვს საუბრობთ პრემიუმ კლასის კომპლექსზე, რომლის ანალოგიც მე ვფიქრობ, რომ საქართველოში არ არის. აი ამ კონდიციას გულისხმობ. ორი დიდი კოშკი, ძალიან დიდი გამწვანებით. მე აქცენტი ყოველთვის მაქვს ხოლმე სიმშვიდეზე, სიწყნარეზე, ჰაერზე და გამწვანებაზე. რა თქმა უნდა, ეხა ხედები ძალიან მაგარი აქვს, თუმცა ხედები აქვს იგივე აქსის ტაუერს, იგივე ვთქვათ ნაირ ბოთლებს რო ეძახიან ჟარგონით მოკვდავები მიხვდებიან, რადგან არის საუბარი. აი აქ არის ეს ზონა, აუზის ზონა, რომელიც არის 1000 კვადრატზე გამოყოფილი თავისივე სატრენაჟორო დარბაზით. ვინსენტ ულფი ვახსენე ინტერიერის დიზაინერი, რომელიც რა თქმა უნდა მსოფლიოში არის აღიარებული, მისივე დაპროექტებულია და უпроსტად მისივე ინტერიერით არის უკვე გაკეთებული სატრენაჟორო დარბაზი, რა თქმა უნდა 5 სხვადასხვა ბინის ინტერიერის დიზაინიც შეუძლია ამ კომპანიას რომ შემოგთავაზოთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ ნახოთ. მე ვერც პლუს და ვერც მინუს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ არ მაქვს აქ ბინა, ასე რომ არ ვიქნები მსლად ობიექტური. ერთადერთი ჩემი აზრი, რაზეც კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, ხმას ვერ ვიღებ აი ამ სივრცეზე და ამ გამწვანებაზე. რა თქმა უნდა ძალიან კარგი აუზი, რა თქმა უნდა ძალიან კარგია ტრენაჟორები, ყველაფერი უნდა გამოიყენო ადამიანმა. ეხლა მგონი შევიდეთ შიგნით და რამოდენიმე სივრცე კიდე გადავიღოთ. ცენტრალური შემოსასვლელიდან შემოდივართ, რა თქმა უნდა, აქაც ორი კარია, დიდი ტრაფიკი და მოძრაობა რო არ იყოს, როგორც კი შემოდივართ ლობის ნაწილში ვხვდებით, ორი მოსაცდელი სივრცე გაქვს. ინტენსიურად დადის გლოვოდავოლტი მუშაობს, ესე იგი ძალიან დატვირთული გარემოა. აქვე გვაქვს შეხვედრების სივრცე, ვაკო წავიდეთ ნახოთ, ესეც ინტერიერის დიზაინი ვინსენტ ულფის გაკეთებულია და ეთყობა კიდევაც მინიმალიზმი, ძალიან ნათელი ფერები, სითბოს შეგრძნება, აქვე უნდა ჩამოხვიდე, ბიზნეს გარემოში შეიგრძნო თავი, ჩამოისხა ყავა, რა თქმა უნდა ჩვენი კომპანია, ჩვენი მეგობარი მეამას ყავა და დაიწყო ზოგადად საკაცობრიო თემებზე საუბარი. სამი ზონა გაქვს, ერთი აქ, უფრო რბილი ზონა, მეორე რამდენ ადამიანზე, 8 ადამიანზე გათვლილი ზონა და იქით უფრო დადებითი ზონა, მე მგონი უფრო არაფორმალური საუბრებისთვის. ეს ზუსტად ის სივრცეა, როდესაც შვებულებაში ხარ, საქმე მაინც არ იცდის, სახლიდან გასვლა არ გინდა, თან იქ ცოტა ტრენაჟორებზე წაივარჯიშე, ცოტა ჰაერზე იყავი, ცოტა მეგობრებთან ერთადაც ისიამოვნე.
და დამღლელი რუტინული დღის მერე ეხლა უნდა წახვიდე და ეს ყველაფერი სირთულე ჩამოირეცხო. დამღლელი რუტინული დღის მერე რო ჩამოდიხარ და აი ამ ხელა სივრცეში გადმოეშვები, კი ვაპელირებთ რომ ოლიმპიური კვადრატულობა არ არის, მაგრამ აი ამას რო გახედავ, მეტი არ გჭირდება ადამიანს აი ამ ხელა სივრცეს, ამ ხელა შუქის წყაროს. ჩემთვის უდიდესი კომფორტია, როდესაც გარდა იმისა, რომ დახურულია და ნებისმიერ სეზონზე შეგიძლია მიიღოს სიამოვნება, პლუს ამას უამრავი ვიტრაჟია და მზის შუქი შემოდის და გათბობს კიდევაც. ეხლა სპეციალურად გადავიღეთ, რამოდენიმე დღე ველოდებოდით ამ პროცესს და ეს პროცესი არის განახლების პროცესი და სპეციალურად რამოდენიმე კადრი ავიღეთ იმ კუთხით, რომ ადამიანები მიხვდნენ და იგრძნო, როდესაც ამ ხელაფულს იხდი, კომპანია რეალურად ზრუნავს შენზე, რეალურად მიდის განახლება, თავიდან გადაღება, ალუმინის კარფაჯრების გაწმენდა, თუ რამე ტექნიკური მახასიათებელია წყობრიდან გამოსული მისი გაკეთება, აქვე არის პატარა აუზი, თქვენი პატარა შვილებისთვის და პატარა ბავშვებისთვის, რაც მე თუ მკითხავ, აუცილებელია და იშვიათად კი არა და არ შემხვედრია სხვათა შორის არც ერთ კომპლექსში, რაც შეეხება ჩვენს მეგობარ კომპანიას ჯაოკენს, აქვე ვიტყვი, იმიტომ რომ მოსაპირკეთებელი მასალები თუ სადმე შეგიძლია ადამიანმა შეიძინო ყველაზე დიდი რაოდენობით და ყველაზე მრავალფეროვანი არჩევანი ქონდეს, რა თქმა უნდა არის ჯაოკენი, სადაც შეგიძლიათ მიხვიდეთ, ესტუმროთ აღმაშენებლის ხეივანზე. ჩვენ პრინციპში წეღან სატრენაჟორო დარბაზზე ზემოთ ვიყავი და აპრობირებული მეთოდია, როდესაც აქედან იქით უყურებ და გინდება ვარჯიში და ვარჯიშის დროსაც გინდება თქვათ აუზით სარგებლობა. ეს ყველაფერი ერთ კომპლექსში რო გაქვს, რა თქმა უნდა, ყველაზე დიდი ფუფუნება. კიდევ გამეორდებით, რომ ჩვენ ადამიანები ყველა ფინანსურათაც, გონებრივათაც, შესაძლებლობის კუთხითაც განსხვავდებით, ვისაც აქვს საშუალება, რა თქმა უნდა, შეუძლია რომ აქ შეიძინოს. უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ მაყურებლებს დავანახოთ რა არის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული კომპლექსი მთელს საქართველოში. კიდევ ერთს დავამატებდი, სხვათა შორის წინა კომენტარებში რამოდენიმე ადამიანმა ნეგატიურ კონტექსტში თქვა, რიგელების არ ქონა. მე მგონი რაღაც სწორად ვერ გადმოვეცით, ან სწორად ვერ მიხვდნენ. კიდევ ერთხელ გამომეორდები, ჩემი აზრით პლუსი. როდესაც რიგელი საყრდენი კედელი არ გაქვს, ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც ჰაერში დგას თვითონ корпуსი, რა თქმა უნდა, საძირკველიც აქვს, რა თქმა უნდა, სვეტებიც აქვს, რომელიც ამ კონსტრუქციას იჭერს, რა თქმა უნდა, ეს არ არის რიგითი მოკვდავის მიერ დაპროექტებული, ეს არის წამყვანი ისრაელში მოღვაწე კომპანია, რომლის გვერდზე რო შევედით, სანამ აქამდე მოვიდოდით დაახლოებით 50 გვერდი უკვე აშენებული აქვს იმის მერე და გაუცდებით ისეთი კონსტრუქციები და ისეთი მშენებლობები აქვს. იმის თქმა მინდა, რომ პლუსი ამ შემთხვევაში ის არის, როდესაც რიგელი არ გაქვს, რომ შეგიძლია შენს გემოზე უბრალოდ მოაწყო შიდა ბინა. არ გაქვს იმის დისკომფორტი, რომ ამ კედელს ვერ მოვხსნი, იქ ვერ მოვხსნი და აქ ვერ გავაკეთებ. ასე რომ ეს მინდოდა უბრალოდ განმარტების კუთხით მეთქვა. რაც შეეხება ჩვენ კიდევ ერთ ხოვნას, რომ უნდა გამოიწეროთ ჩვენი არხი, დაალაიქოთ და მოგმართოთ თქვენთვის საინტერესო ვიდეოების გადასაღებად.